ოლოიანო ტიგრანი. აძირავა ხარ შენ და მეზისყები. დევდარიანო, შენც ნაძირალა ხარ. შენც ნაძირალა ხარ, ნაკაშიძე. შენც შოშია და ორთავე მეზისყებით. შენც ნაძირალა ხარ ჭეიშვილო, შესაცოდაო და მეცოდევი. მაგრამ ყველაზე დიდი ნაძირალა მე ვარ და ჩემი თავი ყველაზე მეტად მეზისღება. ვიცი შეიცვალა ეს ჩემი სამყარო, მინდა ჩემი ფიქრები ფუძლებზე დავყარო, რწმენაზე, ხალხზე, ადამიანობაზე, თუნდაც ხალხის ტყუილში ცხოვრებაზე. აქ არაფერი არ იცვლება, ყველაფერი ბნელი, ვიცი ამის შეცვლას უშედეგოდ ველი, მაგრამ არის ერთი რამ, რასაც ქვია ფული, მაგრამ მე ფული ვერ ცვლის, რადგან მაქვს ფრელი გული, უკვე გულს მირევს ხალხის ხარბობა, აქ არავინ შენ დასახმარებლად არ მოვა, შენით უნდა გაიტანო აქ შენი ცხოვრება, ხალხის შემხედვარე მერევა გონება, აქ ორი გროშის გულისთვის ძმა-ძმას ბრიდავს, აქ ხომ ფული ხალხის გონებას ბინდავს, ერთ რამეს გირჩევ დაივიწყე რთული, ყოველთვის თქვით სიმართლე და გქონდეს წვრელი გული, შეიძლება ერთშია არ შემეძლო არ მეტშია, რომ მორჩით ხალხო სხვისგან ჯაზ განსასჯელი თქვენშია, ისევ ტემპშია ჩემი ცხოვრება ჩვეულად, ადამიანი აქ დარჩა მხოლოდ სხეულად. მხოლოდ ერთეული თუ მიხვდება ამას, რასაც ვაპროტესტებთ, რაც გულით დაგვაქვს, შვება ერთში არ შემეძლო არ მეტშია, რომ მორჩით ხალხო სხვისგან ჯაზ განსასჯელი თქვენშია. მე ვაკვირდები როგორ ნათგურდება ერთგულება ხალხში, როგორ ვერ იპოვებს საერთო ენა მეგობრებში, ეს ხომ საქართველოს აღარ გავს მომავლის იმედა ჭავჭავაძეც არ ძველი სპერგანსაცმელში სული ეძებს არსობის ლუკმა, ჩემს პერსონაჟს არ აქვს ბინა, მე ფურცლებზე ვცხოვრობ ქირით, ალბათ შიმშილს თუ ზალუთს იარსებოს უქმა, თუ მეგობრო თუ საკვებოდ არ არსებობის მოტივით, შიმშილი ჩემში ეძებს თავშესაფარს, ვაცილებ მაინც სადაც სიტყვებმა უსახსოვრეს წიგნებს ფრთები, დღეს ვეღარ დამაფარებს დედას აბანს, დღეს ჩემში ვერ იგრძნობენ ადამიანს უსახელო მეგობრებიც. მითხარით რა ქვია მსოფლიოს თუ კი ყოველივე საკუთრივ სახელს არქმევს, ყოველ აზრში ვგრძნობ მოვოდებილოს, თითქმის სუდად სასაცილოს, მაგრამ ამ ღიმილს ვერ ვარქმევ სახელს. არ ღირს დასცინო სიტყვით ღარიბს, რადგან მდიდრები უსიტყვობის პოეზიას დაბადებენ, უკანასკნელს უმგვარს ვარქმევ თარიღს, როდესაც უსახლკაროს ქირით ცხოვრებს ფურცლებიდან გამაგდებენ. მე ვაკვირდები როგორ ნათგურდება ერთგულება ხალხში, როგორ ვერ იპოვებს საერთო ენა მეგობრებში, ეს ხომ საქართველოს აღარ გავს მომავლის იმედა ჭავჭავაძეც არ მოჩანს. მხოლოდ ერთეული თუ მიხვდება ამას, რასაც ვაპროტესტებთ, რაც გულით დაგვაქვს, შვება ერთში არ შემეძლო არ მერჩია, რომ მორჩით ხალხო სხვისგან ჯაზ განსასჯელი თქვენშია.